გამარჯობა. მე მინდა ხელი დაგიქნიოთ იმისათვის რომ დარწმუნდეთ რომ ყველანი ვართ პირდაპირ ეთერში და ყოველ დღე შეგვიძლია დავაქნიოთ. ეს რა ის არ ვიცი ნახეთ. მე რეკეთო. გამი დავაქნიოთ. ძალიან კარგი. სამეტანი ნუ მოგივა. გადავიდეთ ხო ჩვენს მნიშვნელოვან თემაზე, იმიტომ რომ ეს არის ადგილი, სადაც ბევრ რაღაცებს სწავლობთ ჩვენს, როგორც მშობლები, პირადად ჩვენს, ამყვანებს და დაწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებლებიც, ვინც ერთგულად უყურებს სხვა შუა დღეს და განსაკუთრებულად მიყვარს მე თემები, როდესაც ფსიქოლოგი გვაძლევს ხოლმე რჩევებს და გვიადვილებს ცხოვრება ჩვენ შვილებთან ურთიერთობის. დარწმუნებული ვარ, ყველა მშობელს ექნებოდა უხერხული გამოცდილება, ვიღაცისთვის უხერხული, ვიღაცისთვის მოსალოდნელი გამოცდილება, როდესაც ბავშვი სწავლს შეკითხვებს დაუშვათ განვითარებასთან ერთად სასქესო ორგანოების შესახებ, ბავშვი როგორ ისახება ამის შესახებ და თვითონაც აქვს უკვე მცდელობა მასტურბაციით დაკავდეს. ამას გაუაზრებლად ერთი წლის ბავშვებიც კი აკეთებენ ხოლმე, სრულიად არ იციან ასაკეთებენ, უბრალოდ რაღაცნაირად ესე მექანიკურად გამოსდით და ძალიან ხშირად მშობლები უშლიან, ეუხეშებიან, აგრესიულად ექცევიან ბავშვებს, ძალით ესე ვთქვათ ერევიან ამ პროცესში. რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენ მშობლებმა ვიცოდეთ როგორ ჩავერიოთ ამ პროცესში, ისე რომ შვილები არ დავდგუნოთ და მათი რაღაცა სამომავლო ცხოვრება სექსუალური არ გავაფუჭოთ, ასე ვთქვათ, ამისათვის გვაქვს რომ ვისწავლოთ როგორ და ყოველას ექნება მსგავსი ესე ვთქვათ სანახაობა ნანახი რომ შვილს ხელი გაულბის რაღაცნაირად თავის ასქესო ორგანოსკე. მოდი ესე ვთქვათ, ეს მე მგონი არის ის იმპულსი რომელიც ყველა ადამიანში დევს, ხო? და როგორც კი ადამიანი ალბათ ბავშვი თავის ბავშვებს ასაკიდან შეიცნობს თავის თავს და იწყებს აღმოჩენას თავის სხეულისას და შესაბამისად ამ იმპულსებისას, რომელიც აინტერესებს და რომელიც შესაძლებელს არის კითხები. უბრალოდ ჩვენ უნდა ვიყოთ საკმარისად ფხიზლებიც და ნუ რაღაცა სწორი მიმართულებითაც უნდა ვიცოდეთ ეს პროცესი როგორ წარმართოთ და როგორ ვესაუბროთ მათ ამას. ჩვეულებრივი ფიზიოლოგია და ეს ჩვენ უნდა შევიგნოთ და მათაც უნდა გავაგებოთ. თუმცა როდიდან რა ასაკიდან არის ეს მაინც ნორმის ფარგლებში როდის ჯდება, ვთქვათ, როგორია სიხშირე, რომელ ასაკში როგორია სიხშირე და ზუსტად აი თიკამ რაც აღვნიშნა, როგორია ის ლექსიკა, რომელთაც ჩვენ ბავშვებს იმ მომენტში პასუხობთ კითხვებზე ან რეაგირებთ ამ მომენტში, როდესაც ხედავთ ამ ხმედებას, ეს ნამდვილად სასწაული გვაქვს და მერი გელაშვილი ფსიქოლოგი არის ჩვენთან სტუმრად და მას დაუსვამს სწორედ ამ კითხვებს. თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი შეკითხვები. პირველი რითიც გამიაჯულდა მე ამ თემაზე საუბარი არის ის რომ დასმული კითხვები, ანუ კითხულობდი ესეთ ამონარიც რომ ფსიქოლოგი არ შეიძლება თქვენი ამონარიდი იყოს, რომ აი როგორც თვალის იდაყვის თუ მუხლის თუ არ ვიცი პირის ღრუს შესახებ უჩდება ბავშვი კითხვები, რატომ გვაკვილები, მსგავსი შეკითხვებით შეება მიმართო მშობლებს და ჩვენ აი სახეზე ალბათ უკვე შეფერილობა წითელი რაღაცნაირი პასუხი რო არიცი, ცოტა და აღელვებული მშობელი ბავშვს აძლევს ალბათ იმ მესიჯს რომ რაღაცა არ გააკეთა სწორად, ხო? თითქოს მასშია პრობლემა ბავშვი, რომ დასვა რაღაცნაირი კითხვა არასასურველი მშობლისთვის. კი, ანუ რეაქციები მშობლების, რაზეც აუცილებლად უნდა გამომახვილოთ ყურადღება, ანუ როგორ რეაგირებთ ჩვენს თავად ამ თემებზე, ამ დასმულ კითხვებზე, არის ალბათ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც დღეს მინდა რომ გამომახვილოთ ყურადღება და ცოტა ნელ-ნელა შევუდგები, ანუ პირველ რიგში რაც მინდა, რითიც მინდა რომ დავიწყოთ დღევანდელი საუბარი, ეს არის ზოგადად განვითარების ეტაპები, ხო? ძალიან მოკლედ შევეხები, ვიცით რომ სიმცირის გამო, უბრალოდ სამ ძირითად ეტაპს გადის ბავშვი თავის განვითარებაში, ფსიქოსექსუალურ განვითარებაში. პირველი ეტაპი, რასაც ბატონი ფროიდი თქვათ მოიხსენიებს, ეს გრძელდება 0-დან 18 თვემდე, ეს არის ორალური განვითარების ფაზა. ანუ ეხლა რატომ გამოვყოფ ამას? ანუ ბავშვი პირის საშუალებით შეიმეცნებს სამყაროს და ყველაფერი, თქვათ, რას მათ ეძლევა, თავიდან ეძლევა სწორედ აი პირი არის ის ორგანო, რომელიც ძალიან დიდ ინფორმაციას გვაწვდის ჩვენ სამყაროს შესახებ. და პლუს ეს კავშირშია სიამოვნების განსასთან. ხო, აი წოვა, მერე უკვე კბენა, ხო კბეჩა რაც შემოდის. ისი ხელის ჩადება და ყველა ნივთისში ჩადება. იმიტომ რომ ამით უნდა ვისწავლო. მეორე ეტაპი ეს არის 18 თვიდან 3 წლამდე, ეს არის ანალური განვითარების ფაზა, როდესაც ბავშვი სწავლობს
თვით რეგულირებას. ანუ საკუთარი ვთქვათ, კი, ტუალეტის ჩვევა, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ხშირად სწორედ აქაც ვაწყდებით თქვენ გარკვეულ აკრძალვებს, თქო ჩხუბს, ბავშვებთან არა და ანუ აქაც სწორი მიდგომა ძალიან ძალიან საჭიროა ვთქვათ. ბავშვებთან და მესამე ეტაპი, რომელიც 3 წლიდან 6 წლამდე გრძელდება, ეს არის ფალიკური ეტაპი განვითარების, სადაც ბავშვი პირველად აღმოაჩენს, რომ მას აქვს სასქესო ორგანო, ის ინტერესდება ამით და ცდილობს გაიცნოს საკუთარი თავი, საკუთარი სხეული. და შეიძლება საპირისპირო სასქესო ორგანო და დაინახავს ხოლმე, ბავშვი იქნება ეს თუ რა თქმა უნდა და შეიძლება სახლშიც ეს მოხდეს ძალიან უნებლიე. ხო, დედმამიშვილების შემთხვევაში. კი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამასთან მიმართებაში ჩვენ გვქონდეს ჯანსაღი დამოკიდებულება, იმიტომ რომ ეს ინტერესი, ანუ სად უნდა გამოამჟავნოს სხვაგან თუ არა ვთქვათ მშობლებთან კითხვის დასმით და ჩვენი მხრიდანაც ძალიან თანმიმდევრულად მშვიდად ყოველგვარი აკრძალვების და ტაბუს გარეშე უნდა მოხდეს ახსნა თუ რიდგან სხვავდებიან მაგალითად გოგონები და ბიჭები ერთმანეთისგან და რას წარმოადგენს ჩვენი სასქესო ორგანო. და ყურადღება ამ დროს გამახვილებულია ხოლმე და ხშირად მშობლებს შეუმჩნევია და მეც მაგალითად არაერთ სოციალურ ქსელში დისკუსიასაც წავწყდომი ვარ ამაზე, რომ რამდენად არის ეს ნორმა, როდესაც ბავშვი მუდმივად იკიდებს ხელს თავის სასქესო ორგანოზე, როდესაც სახეზე ჩნდება უკვე უნებური მასტურბაცია და ამას უნებლიე მასტურბაციას იმიტომ უწოდებთ, რომ ეს ამ ასაკში ხდება, იმიტომ რომ აი ბოლო ეტაპი მაგალითად გენიტალიური 3-დან 6 წლამდე კი. თუმცა წლამდე ბავშვებშიც გამიგია რომ არის იშვიათად, იმიტომ რომ უფრო იშვიათად, აი პირველ ესეთ საწყის ვთქვათ თითქმის გაუცნობია, მაგრამ ცოტა გაცნობიერებული რომ მაინც 3-დან 6 წლამდე ხდება ხოლმე ინტერესის გამოვლინება ამ კუთხით. და ეს ეტაპი არის ფაქტიურად ჩანასახი ჩვენი შემდგომი, ვთქვათ, სექსუალური განვითარების, იმიტომ რომ თუ კი მშობლების მხრიდან ამაზე მოხდა გადაჭარბებული რეაქცია და ჩვენ სამწუხაროდ ვაწყდებით ხოლმე დასჯას, ხო ამასთან მიმართებაში მუქარას, დარცხვენას, რაზეც ძალიან მტკივნეულად რეაგირებენ ხოლმე ბავშვები, ეს განაპირობებს მე რო უკვე ზრდასრულობაში მთელ რიგ მათ შორის სექსუალურ პრობლემას. აი მაგალითად. აი დასრულ სექსუალური მაშუკი, ხო აი გენიტალური. რა თქმა უნდა, რა მაი მაგალითად გვანცა და შეიძლება თუ კი მე ოჯახში მაგალითად ჩემს პირველ მცდელობაზე გავიცნო ჩემი სასქესო ორგანო, მივიღე დარცხვენა, მე ან მუქარა, ან ეს აღიქვეს როგორც ძალიან მძიმე ფაქტად, ან დანაშაულად, მე შეიძლება ზრდასრულობაში მაგალითად თუნდაც ისეთი მნიშვნელო ოვანი ამბის მიმართ, რასაც სქესობრივი ცხოვრება ჰქვია, კონდეს ძალიან არასწორი ხედვა, რომ ეს არის სიბინძურე, რომ ეს არის დიდი დანაშაული, სირცხვილი, არა მხოლოდ გოგონებში, არამედ ვაჟებშიც, იმიტომ რომ ხო ანუ ეს აქ სქესს არ აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ხო? ამიტომ აი რა არის ნორმა და რა პათოლოგია აი ამ პატარა ასაკში, ამაზეც ხშირია ხოლმე კითხვა. აი თქვენ ახსენეთ, რომ შობლის დამოკიდებულება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არის ისეთი რამ, რაც მთელი ცხოვრება მე ბავშვს გაზდევს და ძალიან სიფრთხილეა ამ დროს საჭირო. ბავშვები სვავენ კითხვებს ამ საკითხთან დაკავშირებით. ძალიან რთულია ტერმინის შერჩევა. აი რა როგორ უნდა ვესაუბრო ბავშვს მისთვის გასაგებ ენაზე, თუ პირდაპირ რაღაცის ფიზიოლოგიური სახელი დავარქვა ამას ყველებს, აი როგორ ველაპარაკო ამ თემაზე, როცა მისგან მოდის შეკითხვა. კი ბატონო, ანუ მადლობა კითხვისთვის. ანუ რა არის აქ მნიშვნელოვანი? ნახეთ, კითხვა თავისთავად ჩდება და ჩვენი დამოკიდებულება ამ შემთხვევაში უნდა იყოს, როგორც მაგალითად თუ კი ბავშვის ოს კითხოს, რომ რისთვის მჭირდება ცხვირი. ანუ ვუხსნით, რომ აი ცხვირი საჭიროა იმისთვის, რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ორგანო, რომელიც საშუალებითაც ჩვენ ჰაერს ჩავისუნთქავთ, ამოსუნთქავთ, აი ყველაფერზე როგორც ვუხსნით, ზუსტად იგივე მიდგომა უნდა იყოს, ვთქვათ, მაგალითად გენიტალიებზეც, ხო? თუმცა ხანდახან აი დავა ამაზე არის ნამდვილად, რომ როგორ ვუთხრა, ანუ ძალიან გავუმარტივო და მარტივად მივუწოდე თუ მაგალითად პირიქით, აი მხოლოდ სუფთა ფიზიოლოგიური ინფორმაცია მიუცე ბავშვს. ხო და რა ასაკში? და რა ასაკში? აი როდესაც საუბარია მაგალითად აი ესეთ პატარა ასაკში პირველად კითხვები რო ჩნდება, მაგალითად 6 წლამდე, ხო? ყოველთვის ჯობს რომ ავუხსნათ მას, რომ ეს არის ჩვეულებრივი ჩვენი სხეულის ნაწილი და პლუს მივცეთ აი მაგალითად სქესობრივ ცხოვრებაზეც თუ ვისვავს კითხვას, მივცეთ მას ფიზიოლოგიური ახსნა, აი როგორც სამედიცინო მაგალითად ტერმინების გამო, ხო, რომ მან მიიღოს პასუხი, მაგრამ ეს პასუხი არ იყოს ვთქვათ რაღაცა კონკრეტული, ვთქვათ გზავნილი. აი მაგალითად 12 წლიდან უკვე ბავშვს სავსებით თავისუფლად შეგვიძლია ვესაუბროთ ამ ურთიერთობაზე, როგორი ენითაც გვინდა, ხო? პატარა
ასაკში ჯობს ეს იყოს ახსნილი. მარტივად და თუ საჭიროა დავუმატოთ თქვა ცოტა მეცნიერული ენაც, რომ პასუხი კი კონდეს, მაგრამ ცოტა ეს სიტყვის ნიშნები მაინც დარჩეს. მე ძალიან მაინტერესებს ერთი საკითხი, რომელიც უკავშირდება, როდესაც ბავშვებს უკვე აქვთ ერთმანეთის შესახებ ინტერესი და ძალიან ხშირად ხდება ასე, რომ დახურულ კარს მიღმა ხანდახან ამ ინტერესის გაცვლა გამოცვლა და ინფორმაციის გაცვლა გამოცვლა ხდება ბავშვებს შორის, მათ შორის ეს იქნება დედმამიშვილები თუ ნათესავები და ასე შემდეგ. ეს საკითხი საკმაოდ აქტუალურია და ამის შესახებ რეკლამის შემდეგ. კი ბატონო. აუბრუნდით. რა თქმა უნდა, დებატებით სხვადასხვა პრობლემებზე, რომელიც ფსიქოლოგი ყავს გვერდით, ყოველა ჩივილს ასე თქვა აღერებს მამაღლა. შენი ამ ნაწილის თემა გახლავთ მასტურბაცია ბავშვებში, რაღაც ნაწილი უკვე მიმოვიხილეთ, რა ეტაპები აქვს ასე თქვა ამ ხრივ განვითარებას ბავშვში და გვანცას კითხვით დავასრულოთ. კი, ჩემი კითხვა იყო, როდესაც ბავშვები უკვე არიან იმ ასაკში, რომ იწყებენ ერთმანეთთან ამ ინფორმაციის გაცვლას სასქესო ორგანოებს გულისხმობ და როდესაც თქვა არის სიტუაცია, როდესაც მშობელი შეესწრება ამ ამბავს, როგორი უნდა იყოს მისი რეაქცია და ეს რამდენად ნორმალურია, რომ რახან შენი გაინტერესებს, ალბათ მით უმეტეს საპირისპირო სქესი გაინტერესებს, ან შენი სქესისვე კონკურენტი. კი, გვანცანო, ინტერესი არის ბუნებრივი მდგომარეობა, ანუ ნორმალურია, რომ გაინტერესებს, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაში ბავშვს, რა თქმა უნდა, არა აკრძალვით, არა მუქარით და არა ჭუბით, ავუხსნათ, რომ არის რაღაც საკითხები ძალიან ინტიმური, მან შეიძლება დასვას კითხვა და ვთქვათ, მოისმინოს ამაზე პასუხი, რატომ არის ეს მაგალითად ინტიმური, რატომ არის ვთქვათ ხანდახან საჭირო დემონსტრაციულად, ხო, თვითონ ინტიმური სიტყვა რას ნიშნავს, ესეც უნდა აუხსნათ, რომ რაღაც აი მაგალითად სიტყვაზე თუ ამ მოვიშველიებთ მაგალითად ჩვენს ტუალეტის ჩვევას, ანუ ვეუბნებით, რომ როგორ ხდება, რომ მაგალითად დემონსტრაციულად შენ არ გამოდიხარ და აი ხალხში ამას არ აკეთებ, ხო? აი ზუსტად იგივე თემა და ხანდახან ვიღაცამ შეიძლება ეს შენი ინტერესი და რო ათვალიერებ თქვა სხვის გენიტალიას, ეს აღიქვას თქვა არასწორ ქცევად. ამიტომ მესმის თქვა შენი ინტერესი, მოდი მე შენ გაჩვენებ წიგნში მაგალითად, რითგან სხვადასხვა ავუხსნათ. რა არის, რომ მე ესე ჩემით როგორ ხდები და როგორ შეიძლება ვნახო, ის ქცევა ნაკლებად განვახორცილო. ბევრი ახსნა და ინფორმაცია მისთვის გასაგებენაზე ნიშნავს, რომ მე სადარბაზოში არ შევიპარები და მეზობელს მაგალითად არ აუწევ ქვედა ბოლოს ამ პირიქით. მოყვება მე მაგას. აი, მასტურბაციის შემთხვევაში ჩვენთვით რა უნდა მივცეთ ზაფრი რეაქცია? რა რეაქცია უნდა მივცეთ ამ დროს და ასევე საზოგადოებაში ყოფნის დროსაც თავშე თუმცადური რეაქცია დავტოვეთ, იქ შემდგარი ასეთი აქტი ასე ვთქვათ, როგორ შევაფასოთ ბავშვისთვის? აა, ნახეთ, რაშია საქმე. ანუ რა კი მასტურბაცია განვითარების ერთ-ერთი ეტაპში არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, ვთქვათ და ბევრჯერ ვთქვით დღეს, რომ არ ვსჯით, არ ვეჩხუბებით, არ ვუკვირით და არ ვარცხვენთ, მაგრამ ყურადღება გასამახვილებელია რაზე? როგორც წესი ბავშვები ამას თავად აკეთებენ ხოლმე უფრო ხშირად მოფარებულ ადგილს. ყურადღება უნდა გავამახვილოთ რამოდენიმე კომპონენტზე, ხო? პირველ რიგში მასტურბაცია ვერ გახდება რომელიმე ფსიქიკური აშლილობის საბაბი, ხო? ანუ ეს თავიდანვე უნდა იცოდეს მშობელმა. მასტურბაცია შეიძლება იყოს სიმპტომი რაღაცის. ამიტომ როგორც სიმპტომს მას ასე უნდა შევხედოთ, რა შემთხვევაში ოღონდ. თუ ეს კეთდება დემონსტრაციულად, მაგალითად ბავშვისგან შეგნებულად, აი გამოდის ხალხ მრავალ ადგილას აკეთებს ამას, ეს იქნება ბაღი თუ მაგალითად ოჯახის ყველა წევრი. თუ ბავშვი ამას ასწავლის თავის თანატოლს, აი მიდის და მიზან მიმართულად ეუბნება, თქვა ეს იქნება დაძმა თუ აი ამ კუთხით ვამახვილებთ ყურადღებას და თუ კი მას აქვს ძალიან აგრესიული რეაქცია, როდესაც ჩვენ ამ ფაქტს წავასწარით. ხო, ანუ თუ აი ძალიან ბრაზობს, მაშინაც შეიძლება აღმოუჩინო თქო გარკვეული ფსიქოთერაპიული თუ თქო სხვა სპეციალისტის დახმარება. ხო, აი ეს ზღვარია, ანუ არ უნდა იყოს ქცევა დემონსტრაციული, განზრახ თქო შეგნებულად გაკეთებული, იმიტომ რომ სინამდვილეში აი ნორმას ცდება აი ეს დემონსტრაციულობა და თუ კი რაიმე პრობლემაზე ვსაუბრობთ, ისევ მშობლის რეაქციიდან გამომდინარე ექმნება თხოლმე ბავშვებს. და დანარჩენ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში ნორმაა და ამას უბრალოდ უკომენტაროდ ვატარებთ. აუცილებელია იგნორირება, იმიტომ რომ როდესაც რაღაც ქცევით, მე ვარ თქვა წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვართ ბავშვები. ნებისმიერი რეაქცია მშობლის არის რეაქცია. ანუ ეს იგი ნიშნავს, რომ ეს იქნება პოზიტიური რეაქცია თუ მაგალითად ნეგატიური.
ჩხუბი იქნება თუ შექება, ეს ნიშნავს, რომ ბავშვმა რაღაც კონკრეტული ქცევით მიიპყრო მშობლის ყურადღება, ხო? ამიტომ დაიგნორირებული ეს ქცევა, ეს თავისით ალაგდება, ანუ ის დაიკმაყოფილებს ამ თავის ინტერესს და მერე ეს განსაკუთრებით ლატენტური ფაზა რო დგება, ანუ 6-დან 12 წლამდე, იქ ისედაც უკან მიდის ეს ინტერესი, ხო? ანუ იმიტომ რომ სხვა რაღაცები მოდიან. თავისით. ამიტომ იგნორირება და არა განსჯითი, არა დარწმუნებული მიდგომა და ახსნა იმისა, რომ ეს არის მისთვისაც ახსნა, რომ ეს ბუნებრივია და მესმის შენი რო გაინტერესებს, ოღონდ მოდი შემოვიტანოთ გარკვეული წესები. აი ეს არის სწორი მიდგომა. და ბოლოს თვითონ ამ აქტსაც, ნუ სექსუალურზე აღარფერს აღარ ვლაპარაკ, თვითონ ამ აქტსაც ხო ციკლური ხასიათი აქვს, როცა იქ მოყოფილებ აღარ გინდა მე. რა თქმა უნდა. ხო, ეს არ არის ის, რომ ამით იღვიძებ, ამით იძინებ, იქ მოყოფილებ და აღარ გინდა. აი კი, აი სწორედ ამიტომ არის ინტენსივობას რატომ ვაქცევ ყურადღებას, ხო, თუ ეს ძალიან ხშირია, აი მაგალითად რიტუალად აქცია უკვე, რომ აი ვერ იძინებს მაგალითად ამის გარეშე, ან ყოველთვის ბანაობისას დემონსტრაციულად უნდა გააკეთოს ეს, ხო. აი ამ შემთხვევაში ღირს ყურადღების გამახვილება, იმიტომ რომ ამისი მიზეზი შეიძლება იყოს უამრავი, მათ შორის გადაჭარბებული სტრესის ქვეშ ყოფნა ბავშვის, ოჯახური კონფლიქტები, ძალადობა, განსაკუთრებით ფიზიკურ დასჯას როცა აქვს ადგილი, ხო? ამას ეს შემთხვევით მაგალითად დემონსტრაციულ სახეს ეს არიღებს. ყოველთვის გარემოში ხდება რაღაც ნეგატიური მისთავს და ეს იმიტომ რომ ამიტომ ხდება მიდრეკილი საკუთარი თავის დაკმაყოფილების, ხო? აი სადღაც განმუხტვის ეფექტი აქვს ამას, რომ დაგროვდა რაღაცა და უნდა განმემუხტო. აი ამას შემოვიდა კითხვა მაყურებლისგან განსაკუთრებული საჭიროების ბავშვებთან დაკავშირებით, მაგალითად, როდესაც აუტისტურ სპექტრზე გვაქვს საქმე, ამ დროს თუ არის სხვა მიდგომა, ანუ ამ დროს უნდა აუკრძალოს თუ არა შობელმა, თუ როგორ მოიქცეს. ნახეთ, ანუ ეს მდგომარეობა, მაგალითად, აუტიზმის მდგომარეობა, მათთან არსებობს სპეციალური, ვთქვათ, თერაპიული მეთოდი, მე სამწუხაროდ თავად არ ვმუშაობ ამ მიმართულებით, მაგრამ ამ შემთხვევაში დასწავლით, ანუ ეს ABA მეთოდია, რომლითაც თერაპევტები აკვალიანებენ მშობლებს, აი ესეთი ქცევა როგორ უნდა იქნას მათთან დაძლეული, ხო? ამიტომ რომ არ ჩამეთვალოს, ვთქვათ, არაკომპეტენტურ პასუხში, მირჩევნია რომ ეხლა ესეთი რაღაც კონკრეტული მიმართულება არ მივცე მშობელს და ჯობს რომ იმ სპეციალისტს მიმართოთ, ვინც იყენებს ამ მეთოდს და მუშაობს, ვთქვათ, მსგავსი სპექტრის ბავშვებთან უფრო კვალიფიციური და კომპეტენტური პასუხის მისაღებად. აი, ქაპიტან მერი, თქვენ ახსენეთ ის, რაც არის მანიშნებელი, როდესაც ვა მიმართოთ სპეციალისტს და გითხარით 6 წლამდე ეს რაღაცნაირად უკან უნდა წავიდეს, ხო? უკვე გამოხატული ნაკლებად უნდა იყოს. რა მაჩვენებელია 6 წლის შემდეგ, როცა უნდა მივმართო ექიმს და თუ 6 წლის შემდეგ ეს არ წავიდა რაღაც გარკვეული კალაპოტით და გაგრძელდა, როგორ ვიქცევი? კი, კი, აი მოდით აქაც მაგალითად გავაკეთოთ გარკვეული, ვთქვათ, შესავალივით. ზოგადად, ვთქვათ, ეს ასაკობრივი ზღვარი მაინც ინდივიდუალურია ყველასთან. ანუ რა ჩვენ კი ვამბობთ ესე მაგალითად გამოკვეთილოთ, რომ 3-დან 6 წლამდე, მაგრამ შეიძლება ინდივიდუალურად ვითარდებით ყველა და ამას ადგილი ქონდეთ 7 წლამდე, ოღონდ მთავარი არ იყოს დემონსტრაციული, როგორც ვთქვით, ხო? მაგრამ როგორც კი ლატენტური ფაზა დგება ბავშვთა განვითარებაში, ეს ნიშნავს, რომ ის ავტომატურად გადადის სხვა რაღაცაზე და თან, ანუ ამ შემთხვევაში ცნობიერება უფრო გააქტიურებულია, ხო? აი უნებურად აღარ ვაკეთებ თუ ვაკეთებ. ხო, ანუ თუ კი ვამჩნევთ, რომ აი მაგასახში განზრა ხდება ამისი გაკეთება, ხო, აი აბსოლუტურად ცნობიერ დონეზე, მაშინ რა თქმა უნდა ღირს, რომ თქვა უბრალოდ კონსულტაცია გავიაროთ და უფრო სწორი პასუხი მივიღოთ, ანუ დაგვაკვალიანებს ეს რაღაცა საგანგაშოა თუ არა. რა თქმა უნდა, ორი სიტყვით შევეხებით, 12-დან ზემოთ, ეს არის მოზარდებში გააზრებული, ეს მაგმემართულების მინდა და მერე მეცხრე. კი, კი, ეს არის გენიტალიური ფაზა, ანუ ლატენტური ფაზის მერე დგება და ესეც აბსოლუტური ნორმა, იმიტომ რომ ზუსტად ამ ასაკში ხდება ჭეშმარიტი ინტერესის ფორმირება, მაგალითად, ჩვენი საპირისპირო სქესის მიმართ და რა თქმა უნდა, უკვე ნამდვილი იმპულსები იღვიძებს, ხო, ამ დროს ადამიანში. მართლა მაქვს ეს სურვილი, რომ თქვა, რომ მეტი და რა ასაკამდე მეტი და დაუშვათ სისტემატიურ და ზემოთ, ხო, რა დაიწყებს ადამიანი. ამიტომ აი ესეც ნორმა და აქ შობლის რეაქცია სრული ის არის, თვალის დაკუჭვა, დაკაკუჭებით შესვლა, პატივისცემის მომენტი როცა ჩდება, ხანგრძლივად ტუალეტში ყოფნის დროსაც არ შეწუხებოდა, არ გამონგრევა ამ კარის, ნუ მით უმეტეს არ ვსჯით, არ ვეჩხუბებით და საუბარი ალბათ, ხო, უკვე სხვა ტერმინები უნდა ამაზე აუცილებლად, ან თუ მას თვითონ გამოთქვავს ამის ინტერესი, იმიტომ რომ ყოველთვის ჯობს მე ვიცი რას აკეთებდი, არა, არა, ყოველთვის ჯობს რომ მიიღოს ნამდვილად ჭეშმარიტი ინფორმაცია და არ გაი
გაიცნოს ამ ინფორმაციას, მაგალითად ინტერნეტ სივრცეში, სადაც ბევრი არასწორი უმეტესად ასე ხდება ხალხი, უმეტესად ინტერნეტიდან ეცრებიან ბავშვები და არ უნდა დაველაპარაკო ამ დროს მე ამას. არა, როგორ არა, იმიტომ რომ რიდია და მაგალითად ინიციატივა ჩემგან უნდა იყოს. კი, სხვენიად და თან თუ ისე მშობლის რეაქცია. ხო თუ ბავშვი მეკითხება რომ დედა რა არის სექსი, თუ მე ამ დროს უცებ თქვა ძალიან მძაფრი რეაქცია მივეცი, ვუთხარი რომ ეს არის როგორ ბედავს თქვა ამაზე საუბარ, საერთოდ როგორ აკეთებ ამას. ხო, ანუ ამ შემთხვევაში მე ვეძებ სხვა წყაროს ინფორმაციის მოსაძებნად, სადაც. სადაც ამ შემთხვევაში შეიძლება მივაგნო ისეთ წყაროს, რომელიც ხა ალბათ კიდე სხვა გადაცემის თემა არის ჩვენი, რომელიც აი რას გვიფორმირებს კიდე თავში საკუთარ ინფორმაციაზე და ასე შემდეგ, სადაც აი აბსოლუტურად არაჯანსაღი მიმართულების შეფე ჩამოგიყალიბდეს, იმიტომ რომ ეგაქტი ეგეთი არ არის. ბუნებრივად ეგაქტი ეგრე არ დგება საერთოდ და მაგხანგძლიობით და ასე შემდეგ. რატომ მასტურბაციაზე ვსაუბრობთ? სულ რატომღაც ბიჭები წარმოგვიდგენი, აი უკვე 12-დან ზემოთ, ხო? აი გოგოებთან რაღაც გონი რომ სხვანაირად აღიქვამენ ამას ან სხვანაირად სთხოვენ გოგოებს რომ იყოს მათი ცხოვრება და მესმის. აი სწორად არის საზოგადოებაში ესე ვთქვათ ჩემი ხედვით. ალბათ ნუ გამომდინარე იქიდან რომ ვთქვათ ბიჭების სქესობრივი ცხოვრების მიმართ მაგალითად ჩვენ საზოგადოებას უფრო მეტი ვთქვათ ნაკლებად ტაბუდადებული თემებია რომ უფრო მეტი უფლება აქვს თითქოს ეს ორივე სქესთან არის ბუნებრივი და ნორმა ხო ამიტომ გოგონებსაც უნდა ვესაუბროთ ამაზე და რაც უფრო თავარი გზავნილის არის ის რომ არ გადავცეთ ბავშვს ჩვენი კომპლექსები ოღონდ ამ კომპლექსებში არ გულისხმობ იმას რომ მათ უნდა მოუწოდოთ ვთქვათ რაღაცა აუცილებლად თავის არა უბრალოდ ჩვენ ზარ ნიშნავს მასტურბაციის წახალისებას რაც ის მოგვიგებს ეს ვიტკა საუბარი ორივე სქესის შვილთან აქ სქეს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ორივე სქესში ეს არის და განიხილება ნორმად არის მნიშვნელოვანი, რომ მათ მიიღონ სწორი ინფორმაცია ამ საკითხზე და არა დამახინჯებული. და სწორ ინფორმაციასთან დაკავშირებით ჩვენ გასულ ორი კვირის წინ საუბრობდით ზუსტად სასკოლო განათლების კომპონენტზე სქესობრივი განვითარების თუ ზოგადად ასეთი ტიპის განათლების შესახებ. ეს მე როგორც ვთქვი უკვე საკმაოდ სამომავლო პერსპექტივაა, მაგრამ რაღაცა პატარ-პატარა კომპონენტები იდებაო, ამბობენ სასკოლო განათლებაში. და ლიტერატურაც როგორც ასეთი, მე მახსოვს ფორზები ნინი ამბობდა, რომ იყო მცდელობა ქართულ ენაზე გამოცემულიყო ლიტერატურა ბავშვებისთვის და ძალიან დიდი ის მოყვა ამას წინააღმდეგ. მოკლედ ეს გამოცემული იყო მახსოვს. ეს სტიგმა ვერადავერ დაიძლი ისე გაუნათლებლობის და უცოდინრობის გამო, იმიტომ რომ ვიღაცას გონია, რომ ეს არის სწავლება სექსის შესახებ და წახალისება და ასე შემდეგ, რაღაც გავსი ხო გარყვნა ბავშვებს. მაგრამ სამაგეროდ თუ კარგად ხმავდებით და მოძებნით, აი მაგალითად Amazon-ზე ესეთი ტიპის ლიტერატურას და გამოიწერთ, ნახავთ რამდენად საჭირო და ზუსტად იმასაკის ბავშვზე მორგებული ილუსტრირებული წიგნებია, რომლითაც შესაძლებელია რომ თქვენ ეს ასაკი ისე გადააგოროთ, ისე აიცილოთ თავიდან, თუნდაც ის უხერხულობა ვთქვა ამ კითხების დაპასუხების ერთ ამ წიგნის წაკითხვით, რომ ეს პრობლემა გადაიჭრას. აი ამაზე რა სიტყვი. ნამდვილად ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანე ახლა გვანცა, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის რაც პროფესიულად მომეწოდება, იქ არ არის ტყუილი, ხო? იქ არ არის დამახინჯებული რაღაც ინფორმაცია და რაც ჩვენი ცოდნისთვის არის მნიშვნელოვანი. თუმცა ალბათ ყველაზე მეტად რაც მინდა ახლა ვთქვა, მინდა რომ განსხვავება და ვინახოთ რაში, რომ ფსიქოსექსუალური ვთქვათ განვითარება და მასთან დაკავშირებული განათლება არ ნიშნავს მოწოდებას, რომ ადამიანები დაკავდნენ მაგალითად სექსუალური და ჰქონდეთ სექსუალური ცხოვრება აუცილებლად პატარა ასაკიდან. ხო, ანუ ეს განსხვავება უნდა დავინახოთ ალბათ. ყველა მათ შორის ვთქვათ ჩვენს ირგვლივ მყოფ ადამიანებთან ეს კეთდება პირიქით პრევენციისთვის და ინფორმაციის მიღებისთვის და ჩვენი ცოდნის ამაღლებისთვის და არა მოწოდებისთვის, რომ ეს არის აუცილებლად მაგალითად საჭირო და ყველას მოუწოდოთ ახლა 12 წლის ასაკის დადგომისთვე და დადგომისთანავე თქვათ სექსუალური ცხოვრებისკენ. აი ამ განსხვავებას თუ კი მიხვდებით და დავინახავთ და გავაცნობიერებთ, ალბათ ესეთი მძაფრი შიშიც არ გვექნება მერე მსგავსი სახელმძღვანელოების მიმართ, ხო? შიში დგას ამის უკან როგორც წესი, ხო? თემა ძალიან დიდია და დიდი სიამოვნებით კი
Magram siyakhle imashim tkomare opsom sagamu penosir tsega oxen da samuz da tamte da sakhle bis produkt i araris ishuyatia drevandel sakartvelosh kera ami kavkase tiyakh tkuen sashualba geknebat nebismer momkhvarebels rom obdzandes da daatvalieros tviton shekhos თვითონ ნახოს დიზაინი და არა კატალოგებში შეარჩიოს კარები თუ კაფელი თუ როგორც არის ყველაფერი ასე ვთქვათ ჩვენ ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებელს მინი ჩემინვის სისტემებს გადახურვის სისტემებს ეგრეთ წოდებულ პერგოლა რომელიც დღეს ძალიან აქტუალურია ასევე მეტალოპლასმასის ალუმინის ვიტრაჟებს კომპოზიტურ პანელებს და ძალიან დიდი დასახელება აი რემონტი რომ დავიწყე მოვედი ყველაფერი ვნახე როგორ გამოდის არა მარტო რემონტი მშენებლობა შენებლობა ტიფრებიც გარე ინტერიერი იქვე ნახე იქვე შეუკვეთე და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ამასთანავე გვაქვს როგორც ადგილობრივი ნაწარმი ასევე იმპორტირებული პროდუქცია და მომხმარებელს შეუძლია ადგილზე მოსვლისას თავისი დიზაინის მიხედვით შემოგთავაზოს რა სურს და ჩვენ დავუმზადებთ ანალოგს რაც მის დიზაინში ჭირდება და თქვათ არ გვაქვს საგამოფენო სივრცეში უშუალოდ წარმოდგენილი. ასევე ბიუჯეტიც ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე და ხელმისაწვდომი ფასებია, როგორც ადგილობრივ ნაწარმზე, ასევე იმპორტირებულზე და ჩვენი მიზანი ის იყო, რომ გვინდოდა ყველასთვის ხელმისაწვდომობა ყოფილიყო და აქედან გამომდინარე ადგილობრივ ნაწარმს და ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ და ვცდილობთ რომ განვავითაროთ ეს ფერდი ახლა. ანუ მოვდივარ, ესე იგი, ჩემი პროექტით, ჩემი ბიუჯეტით, რა ისე დახარჯვის საშუალება მაქვს და ჩაგბარდებით თქვენ, ხო? მე თქვენ აი მარჩევანით რაც გაქვთ ამ 70 ბრენდით რაღაცებს შემირჩევთ და ანუ პრინციპში უკვე მეცოდნება რა შედგება რაღაც ვადაში, ხო? ჩვენ ამასთანავე მომსახურების მაღალ სტანდარტებს ვთავაზობთ ადგილზე მომხმარებლებს და ადგილზე თქვენ რო პროექტს მოიტანთ შეიქ დაგახვედრებთ არქიტექტორ დიზაინერს რომელიც თქვენ პროექტიშივე მოარგებს იმ რენდერსაც გამიკეთებს იქნება თუ კი ბატონო გადახურვა იქნება თუ მეტალოპლასმასის კარფანჯარა შეხედავთ იმ დიზაინის მიხედვით უფრო გაგიმარტივდებათ ამის შერჩევა ეხლა პროდუქციაზე მინდა კითხოთ ანუ ყველაფრის შეძენა ერთ წერტილში შემიძლია რაც კი მშენებლობისთვის და რემონტისთვის რამე შესრულებული პროექტები თუ გაქვთ რომელიც არის სამაგალითო დაუშვათ ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს ამითაც სამა ჩვენი კომპანია თუნდაც დავიწყოთ დიდი ხანია თანამშრომლობთ ვისოლ ჯგუფთან, კოკა-კოლასთან, ასევე მესტის აეროპორტი გეცოდინებათ. ყოველას ესე ჩვენი შესრულებული პროექტია. ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს, რითიც შეიძლება ვიამაყოთ და ხე შეიძლება გამოგჩეს რომელიმე კომპანია და მე რაღაც. თუმცა ხო მაყურებლისთვის ეს მნიშვნელოვანია, რომ ერთხარიში შეადაროს ასევე ჩვენი მეორე მიმართულება 2015 წლიდან მშენებლობის ბაზარზე ვართ უკვე მშენებლობითაც წარმოდგენილი და უკვე 10-მდე დასრულებული პროექტი გვაქვს მიმდინარესთან ერთად და ეს ჩვენი საგამოფენო სივრცე ჩვენს მე7 დასრულებულ პროექტშია და ესეც ამითაც ავარდ გამორჩეულები და რა თქმა უნდა ჩვენი პროდუქტით ვაკეთებთ და ყველაფერს ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ხარისხიანი პროდუქტი ანუ ამ საგამოფენო სივრცეში ან იცით რა მეტად როგა ცოტა გამიჩნდა კითხვა ანუ სხვა ბრენდებთან ერთად თქვენი წარმოების რამეც არის თუ ადგილობრივი წარმოების არის მაგალითად შეიძლება გვაქვს რკინის კარი სხვადასხვა დიზაინის მოაჯირები და ასე შემდეგ ხის ნაწარმი გვაქვს კიდე რაც ძალიან მნიშვნელოვანია და საკმაოდ მოთხოვნადი არის ამ ეკოლოგიურად პროდუქტები. და ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ხშირად გვაქვს ფასდაკლებები და აქციები. ჩვენ ყოველთვის კონტაქტით ჩვენ მომხმარებლებთან ვატარებთ კვლევებს, თუ რა პროდუქცია უფრო მოთხოვნადი არის მისთვის, რამის ხომარ დაამატებნე შეცვლინე და ამ აქედან გამომდინარე ვაკეთებთ იმ აქციებსა თუ ფასდაკლებებს. იცით რა მინდა კითხოთ, რახან ახსენეთ იმპორტირებული და ადგილზე წარმოებული პროდუქცია? აი ხშირად ამესმის ხოლმე ადამიანებისგან რომ აი ვაკეთებდი რემონტს და ორ წელიწად ნახევარი დამჭირდა, იმიტომ რომ იტალიიდან ველოდებოდი კაფელს, სადღაციდან სამზარეულოს და ასე შემდეგ. ანუ თითქოს ხო, კარგია, კი, მაგრამ ნუ რა თანხებზე ადის ესეც ხო კარგია. რისი თქმა მინდა, რამდენად მოიმატა ხარისხმა ადგილობრივ წარმოებულ პროდუქციაში და რამდენად გაჩნდა თქვა ეს საწარმოები, რითიც თქვა თუნდაც თქვენს
შემდეგ მომხარებოთან წარადგენთან პროდუქციას. იცით როგორ არის ზოგადად ჩვენ რა თქმა უნდა რაც საგამოფენო სივრცეში გვაქვს წარმოდგენილი იმის გარკვეული მარაგი გვაქვს, თუმცა არის რაღაც დიდი პროექტები რომ შესაბამისადაც გვჭირდება რომ ჩვენ თავად ჩამოვიტანოთ გარკვეული რაოდენობა. მაგრამ ყოველთვის რაც ძალიან მნიშვნელოვანია ის დათბულ ვადებში ვაბარებთ ამ ნებისმიერ პროექტს. ძალიან მნიშვნელოვანია ისიც რომ ჩვენ ყავს ჩვენი ტექნიკური ჯგუფი რომელიც ადგილზე მიდის და აფასებს იქ გარემოს, ან შეიძლება რომელიმე მომხმარებელს მოსწონდეს რაღაც მოაჯირი და არ მაგდებოდეს ტექნიკურად არ გამოდიოდეს. ეს მომსახურება სრულიად უფასო არის. ამ შემთხვევაში ვუშვებ ტექნიკურ ჯგუფს, ადგილზე აფასებს და ამის შედეგად ვაკეთებთ ყველაფერს. ეს საკმაოდ კარგი სიამოვნებაა, იმიტომ რომ ძალიან ძვირია ეს მომსახურება. ის რომ თქვენ ჩაგვარდებათ ასე ვთქვათ რაღაცა პროექტი, ამითი არ უძვირდება ასე ვთქვათ მომხმარებელს ეს ამ ეს მშენებლობა, იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ დიზაინერი, რაღაცა შეფასებები სხვადასხვა ხო ტექნიკური, ხო ეს ყველაფერი ხო ცალ-ცალკე სუთანხები ჯდება გარდა მასალისა და უშუალოდ ხელობებისა, ხო? სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ იქ ადგილზე მოსულ მომხმარებელი ჯერ პირველ რიგში თავად თვალით შეხედავს და შეაფასებს, ხელით შეეხება და ამ შემდეგ და ამ დამატებით მომსახურება სრულად უფასოდ თავაზობთ. შეიძლება მომხმარებელმა შეარჩეს რა პროდუქცია, დიზაინში ჩასვას, ამზომელიც თქვა ავიდეს ტექნიკური ჯგუფი შეაფასოს, მაგრამ ამ ეტაპზე ვერ მოახერხოს შეძენა და არ კონტროლირება. ან მომართებაში საკმაოდ ლოიალური ფასებია ეს თამამადა თქვა. შედარებით ხარტოვანი. თუ შემიძლია ტელეფონით ან ონლაინ კონსულტაცია, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ახლა რა სიტუაციაა ამ პანდემიის. რა თქმა უნდა, სოციალური ქსელებითაც, ქსელებში ძალიან აქტიურები ვართ, შეგიძლიათ ადევნოთ თვალი. და რა ვიცი, კი, რა თქმა უნდა, რჩევებსაც გაგიზარდეთ, სატელეფონოდაც კი. Facebook-საც მაგალითად გვიტოვებენ ხოლმე ნომრებს, მე პროექტების მენეჯერები უკავშირდებიან, ან მეილზე გვიგზავნიან პროექტებს უთვლით. კი, რა თქმა უნდა, უმჯობესია არის რომ პირველ რიგში საკონფერენციაზე შემოვიდნენ, მაგრამ თავიდან არის გარკვეული მომხმარებლის ისეთი რაოდენობა, ვისაც თქვა პირველ რიგში ჯერ ღირებულება არის. ანუ ჩვენი ხელმისაწვდომი ღირებულებებიდან გამომდინარე. მოგინდა სახელსაშენ. არა, დამეწერეს, ანუ სად არის ტერიტორიულად და ნუ როდიდან არის შესაძლებელი უკვე შიგნით უშუალოდ. ეს ადამიანზე დათვალიერებელი. ეს კი რა შეუძლია მომხმარებელს აქტიურად მოვიდეს და აქტიურობაც საკმაოდ კარგი გვაქვს. დავით გურამიშვილის გამზირის 66A ნომერში ვართ განთავსებული. ძალიან კარგი. მე მოგს ერთი კითხვა, მე რაღაც კვლევას ვკითხულობდი თუ საუბრობ აქციები როდის კითხულობდი. რომ ადამიანები პერსად ვერ მიდიოდნენ დასასვენებლად, ძალიან ჩაკეტილობა იყო და ყველა რემონტი წამოიწყო, იმიტომ რომ ეს ბიუჯეტი თქვა რაც გადადებული ქონდა სხვადასხვა აქტივობებისთვის იმ სივრცის განახლებას მო ხმა სადაც არიან ჩაკეტილებიო. რამდენად იყო პანდემიის დროს მაინც ეს აქტიურობა მაინტერესებს? პანდემია საკმაოდ როგორც ყველას ჩვენ შეგვეხო და დისტანციურად მოგვიწია მუშაობა და თქვა ანუ იყო მაინც დაინტერესება რა თქმა უნდა და ამ ბოლო პერიოდში ძალიან აქტიურობა თებერვლის თვე ბიზნესისთვის, სამშენებლო ბიზნესისთვის საერთოდ ყოველთვის არ არის ხოლმე კარგი პერიოდი, მაგრამ ჩვენ თამამად გვიძლია ვთქვა რომ ეს აქტიური პერიოდი იყო. Ну, ალბათ ამ ხოლმის გახსნას და ბოლოს გადაწყვეტს. რეგიონებში ჩატანაც მასალის თუ მარტო ქალაქის მასშტაბით ხო არ არის პრობლემა რეგიონში, ხო? საქართველოს ნებისმიერ წერტილში შეგვიძლია რომ ტრანსპორტირება და მონტაჟი მოვაქვს. თქვენ თვითონ ახორციელებთ ტრანსპორტს? კი, ბატონო. აი, როგორ ზენა გიყვანა Facebook-ზე? მგონი ხარ მითითებული ხო? მეგობრობა. ბატონო, მეგობრობა და გვაქვს ანუ როგორც უკვე აღნიშნეთ, სამშენებლო განხრა და იქ ადგილზევე საგამოფენო სივრცეში გაყიდვის მენეჯერები გვაქვს, მეგობრობა G. და გვეწვიეთ და ყველა მოგვიწვიეთ. მომარჯოს მეგობრობას. წარმატებს დააბაშენო. წარმატებს გისურვებთ. მოგვიწევთ, გელოდები თავშენებლად. აქციებიც იქნება, ხო? კი, გახსნასთან დაკავშირებით კარგი აქციები გვაქვს და გვეწვიეთ. აა, გახსნასთან. ანუ ეხლა მიმდინარე აქციებში ხართ გასაგებია. ჩვენ კი რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. დაუბრუნდებით ჩვენი აქციით წიგნებს. დაუბრუნდით ნინიასთან ერთად. ნინია, მადლობა მინდა გადაგიხადო ელის მონდროსას. ვის რომელიც მარხოვე წინა 4 შაბათს და ძალიან ვისიამოვნე და იმედია დღეს კიდე მელოდება რამე მსგავსი სურპრიზი. აუცილებლად დღეს აუცილებლად იქნება ერთი ეგეთი წიგნი რომელზეც ჩვენ ფართოდ გავსკრით და ვისაუბროთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველი წიგნი, რაზეც მინდა რომ დღეს ვისაუბროთ, ეს გახლავთ იაკი კაბეს ამაღლების ქუჩა. აქ არის ძალიან ცირე ზომის ლექსები. ჩვენი მკითხველი აქ წაიკითხავს იაპონურ ჰაიკუებს. და მიუხედავად იმისა, რომ ის ძალიან პატარაა, აი 10 წუთში შესაძლებელია ამ წიგნის წაკითხვა, მაგრამ ცხადია, ჩვენ ავტორსა და ტექსტს არ ვაფასებთ მხოლოდ მისის ზომით, არამედ მისის შინაარსით და გავლენით და მნიშვნელობით.
ეს ლექსები, ეს იაპონური ჰაიკუები, მოიცავს ძალიან ბევრ სხვადასხვა თემას. იაკი კაბე წერს ძალიან გვიან მოსულ გაზაფხულზე, გარდაცვლილ ბებიაზე, ნადრევად დაბერებულ დედაზე, მონატრებულ ადამიანებზე და გარდა ამისა, აი ამ დამოუკიდებელი, ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მდგარი ლექსების გარდა, წიგნის ბოლოში ჩვენ წავიკითხავთ 7 ლექს თბილისის სხვადასხვა უბანზე და სრულიად რამდენიმე წინადადებაში ისე ოსტატურად და პროფესიონალურად არის დაწერილი, რომ მთელი ისტორიული კონტექსტი ჩანს როგორღაც. ირაკლი კაკაბაძე, ვინც მას არ იცნობს, არის ძალიან ცნობილი, ასე რომ ვთქვათ, ქართველი ავტორი, რომელიც უკვე ბევრი წელია სტამბულში ცხოვრობს, ემიგრაციაში იმყოფება ის. მე არ დავიწყებ იმას, თუ რამდენი ლიტერატურული პრემია აქვს აღებული, მე დარწმუნებული ვარ, რომ მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის მკითხველის სიყვარული და მართლაც ძალიან გულწრფელად ვიტყვი, რომ მისი მრავალრიცხოვანი მკითხველი ყოველთვის ელოდება ხოლმე მის ჩამოსვლას სტამბულიდან და გარდა იმ ღირსებებისა, რაც მის ჰაიკუებს აქვთ, ასევე ვიტყოდი, რომ ირაკლი სტამბულში ძალიან აქტიურად გულშემატკივრობს საქართველოს და ხელს უწყობს ქართული ლიტერატურისა და ზოგადად საქართველოს კულტურის გავრცელებას. მას სტამბულის ცენტრში აქვს პატარა რესტორანი, რომელსაც ჰქვია გალაქტიონი, სადაც აქვს ბიბლიოთეკა, სადაც ძალიან ხშირად იმართება ხოლმე ქართული საღამოები ლიტერატურასა და სხვადასხვა თემაზე. საკუთარი ხელით ამზადებს არჩეულებრივ კერძებს და მოკლედ მე ძალიან დიდ წარმატებას ვუსურვებ ირაკლის და ამაღლების ქუჩას. ამაღლების ქუჩა ამ წიგნს ჰქვია, იმიტომ რომ სწორედ ამ ქუჩაზე ცხოვრობდა ირაკლი და შესაბამისად ეს იაკი კაბე მის მცირე კრებული მიუძღვნა ამ ქუჩას. თუმცა აქვე ვიტყვი, თავდაპირველად ეს ადამიანი წერდა საკუთარი რეალური სახელით, შემდეგ კი უკვე გადაიჭრა იგი, ასე რომ ვთქვათ, იაპონურ ლიტერატურაში და იაპონური ლიტერატურა ჩვენ აქამდეც გვისაუბრია ნამდვილად ის არის, სადაც ერთხელ შეხვალ და უკან გამოსვლა მე ძალიან გიჭირს და ძალიან მოკლედ წავიკითხავ ერთ-ერთი რეცენზენტის, ესე იგი გოგი გვახარიას, თუ რას გვიამბობს იგი თავად ამ ავტორზე. არ არის ადვილი გამოიცვალოს სახელი, იაკი კაბე დაირქვა და დაწერო ისე, როგორც იაპონელი დაწერდა. ესე იგი მიმართო სრულ თვით უარყოფას სიყვარულის ნიშნად, მით უმეტეს რომ სად ქართული კულტურა და სად იაპონური, სად დასავლეთი და სად აღმოსავლეთი ვერ გაუგებენ ერთმანეთსო, ვერ გაერთიანდებიანო, ამბობდა ოდესღაც ჭკვიანი ხალხი ირაკლი კაკაბაძემ. იმავე იაკი კაბემ დაამტკიცა, რომ ნაჩქარევი იყო ეს დასკვნა. ძალიან გულწრფელ წარმატებას ვუსურვებ აი ამ წიგნს. თქვენ კი შეგიძლიათ მოიკითხოთ ამაღლების ქუჩა წიგნის მაღაზიებში, დაახლოებით ერთი კვირის წინ გამოიცა ეს წიგნი. შემდეგი ავტორი, მოდით ამით ამოვწუროთ პოეზია დღეს, გახლავთ ბელა ჩეკურიშვილი, რომელიც ასევე ემიგრანტია, ის დიდი ხანია უკვე გერმანიაში ცხოვრობს და რატომ წამოვიღე მე დღეს ის წიგნი, გარდა იმისა, რომ ახალი გამოცემულია. ბელა ჩეკურიშვილს ძალიან აქტიურად კითხულობენ მთელ ევროპაში. უკვე 8 წიგნი აქვს მას გამოცემული გერმანულ ენაზე. ფრანგულად, იტალიურად, ესპანურად და ინგლისურად ძალიან ხშირად ითარგმნება და თითქმის ყოველწლიურად ხვდებით სხვადასხვა ანთოლოგიაში და კატალოგებში. თუმცა, აი, მე პირადად, როგორც მკითხველი, მგონია, რომ ქართველ ხალხს უფრო ნაკლები შეხება აქვს და ქართველ მკითხველს აი ამ ავტორთან. ამიტომ წამოვიღე, რომ ძალიან მინდა, რომ უფრო მეტმა ადამიანმა წაიკითხოს ბელას ლექსები. ნანას ცხენი ძალიან ცოტა ხნის წინ გამოიცა ქართულ ენაზე და რას ნიშნავს ახლა ნანა ქვია მის დას, ეს ერთ-ერთი საყვარელი ლექსი არის ჩვენთვისაც ამ წიგნიდან და თავად ეს ლექსი გვიამბობს, რომ ბელას დამ ნანამ პატარაობაში კედელზე დაჯღაბნა რაღაც დახატა, რაღაც არსება, რომელსაც დაარქვა ცხენი და ეს ცხენი მთელი ბავშვობის მანძილზე ამ კედელზე იყო და ყველას უკვირდა თუ რა იყო ეს. და ბევრი წელი გავიდა, ეს გაუფერულდა და ერთ დღესაც სახლის შესაღებად რომ მოვიდნენ და მოიტანეს საღებავი, ორ წუთში ცხადია გაქრა ეს ცხენი ამ კედლიდან და ეს ლექსი გვიამბობს ძალიან დიდი სევდის შესახებ, რომ როგორ დამთავრდა თვითონ ამ ცხენთან ერთად ეს ბავშვობა და როგორ წაიშალა ამ კედლიდან და ყოველას გვაქვს როგორღაც ასეთი მცირე უნიშნელო დეტალები, რომლებიც ჩვენთვის ძალიან ბუნებრივად, ძალიან ძვირფასი არის ხოლმე ჩვენი ბავშვობიდან. თავად ავტორი ამ წიგს უწოდებს, რომ ეს გახლავთ საოჯახო ალბომი, სადაც სხვადასხვა მნიშვნელოვან დღესასწაულებზე, მოგზაურობების დროს და აღსანიშნავი ამბების დროს გადაღებული ფოტოებია თავმოყრილი და სხვათა შორის წიგნი დასურათებულია ცნობილი გერმანელი ილუსტრატორის, ესე იგი იმით ილუსტრაციებით, რომელიც ორჯერ მოგზაურობდა საქართველოში და ისე შეუყვარდა საქართველო, რომ თითქმის უკვე წარმოუდგენელია ჩემი ცხოვრება საქართველოს გარეშე, ამიტომ ყოველთვის ქართული მოტივები
ეთ ყობა ხოლმე მის ნამუშევარს. ნანას ცხენი ბელა ჩეკურიშვილის ასევე შეგიძლია მოიკითხოთ, შეგიძლიათ მოიკითხოთ წიგნის მაღაზიებში და მოდით დაუბრუნდეთ ჩვენ იტალიურ გერმანიაში ცხოვრობს. გერმანიაში ცხოვრობს ძალიან ბევრი წელია. ჩვენი ადამიანი წასული საქართველოდან. გამოჩნდა ნაცნობი ადამიანი ალბათ. ეს გახლავთ იუკიო მიშიმა. Да, сари თქვენი შემდეგი წიგნის ოფო ალბათ, იმიტომ რომ არის. Аба მოგვეზადები ახლა კარგად. ჩვენ ამაზე არ ვისაუბროთ, ეს გახლავთ კლასიკოსი ავტორი, იაპონელი კლასიკოსი ავტორი იუკიო მიშიმა. Და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, სანამ თვითონ ამ წიგნზე დავიწყებდეთ საუბარს, ვისაუბროთ თავად ავტორზე, თუ ვინ იყო, სად იყო და როგორ იყო. მისი ნამდვილი სახელი გახლდათ კიმიტადე ჰირასოკა და გაცილებით უფრო ლამაზი და ჟღერადია ვფიქრობ ეს სახელი ვიდრე იუკიო მიშიმა, თუმცა მან ესე გადაწყვიტა. დაიბადა იაპონიაში 1925 წელს და 12 წლამდე ცხოვრობდა ბებოსთან. ბებიამის ძალიან ყვარებია თეატრი და ლიტერატურა და ამიტომ დიდი გავლენის ქვეშ მოექცა, ძალიან კარგად შეისწავლა ბავშვობიდანვე ეს ორი სფერო. და სულ ავადმყოფობდა თურმე, იშვიათად დადიოდა სკოლაში ამ თავისი სუსტი ჯანმრთელობის გამო. კიდევ უფრო იშვიათად თამაშობდა თავის მეგობრებთან ერთად და მეზობლებთან ერთად თუნდაც და სულ სახში იყო ძირითადად ჩაკეტილი და ან მეცადინებდა, ან რაღაცებს უყურებდა მოკლედ და ეს ამ ცხოვრების სტილმა მთელ თავის სოფლმხედველობაზე მე ძალიან დიდი გავლენა იქონია და როცა სკოლა დაუმთავრებია, მამამისი იძულებით გადაუწყვეტავს რომ იგი უნდა ყოფილიყო იურისტი და ტოკიოს უნივერსიტეტში მოკლედ იძულებით ჩააბარებინა, სადაც უნდა შეესწავლა მას გერმანული ესე იგი სამართლის საფუძვლები. და ის დადებითი თვისება აღმოაჩინა ამ ყველაფერში და დადებითი კუთხე, რომ ძალიან კარგად შეისწავლა გერმანული ენა და განსაკუთრებით ნიცშე და გერმანელი კლასიკოსები თომას მანი, რომლებმაც მეორე უკვე მის შემოქმედებაზე განაპირობეს ესე იგი შემოქმედებას გავლენა და ჩვენთვის პირადად იუკიო მიშიმა გარდა თავისი ტექსტებისა საყვარელი ავტორი ერთ-ერთი არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიზიარებთ ასე რომ ვთქვათ ორივენი საყვარელ ავტორს, ეს გახლავთ იაპონური კავა, იასუნარი კავაბატა. მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ იაპონური ლიტერატურისთვის ერთ-ერთი, ნუ ლიტერატურის ღმერთია იასუნარი კავაბატა და უკვე ზრდასრული და ხანში შესული იყო იასუნარი, როცა იუკიო მიშიმა წავიდა ამ ადამიანთან, რათა ერთვენებინა თავისი მოთხრობა. და იასუნარი კავაბატა გახდა ის ადამიანი, რომელმაც პირველად მისი მოთხრობა, ანუ იუკიოს მოთხრობა გამოაქვეყნა ჟურნალში, რომელსაც ერქვა სიგარეტი. და ასე რომ ვთქვათ, მისი მასწავლებელი იყო და მისი გზის გამკვლევი, არ დაზარდა ამ ადამიანს, რომ მას დახმარებოდა. ერთ-ერთი ყველაზე პირველი მოთხრობა და გენიალური მოთხრობა, რომელიც იუკიო მიშიმამ 25 წლის ასაკში დაწერა, ეს გახლავთ სულ რამდენიმე გვერდიანი მოთხრობა, რომელსაც ერქვა პატრიოტიზმი. ჩვენ ეს პატრიოტიზმი ქართულ ენაზე არ გვაქვს, არ მგონია გქონდეს. თუმცა ძალიან რასულ რამდენიმე გვერდია და ინტერნეტში ყველგან დევს, ამიტომ ჩვენ კითხოს შეუძლია რომ ინტერნეტის მეშვეობით წაიკითხოს პატრიოტიზმი და ეს იყო ამის შემდეგ იაპონიაში იუკიო მიშიმა გახდა ღმერთი ნამდვილად. აი პოპ ვარსკვლავის დონის ყურადღება ჰქონდა, აი ყველგან იწვევდნენ, ყველგან ეპატიჟებოდნენ და აი უმაღლეს ეშელონებში შეაღწია. თავდაპირველად წერდა მოთხრობებს და მისი პირველი რომანი ეს გახლდა ნიღბის აღსარება. ეს იყო ნახევრად ავტობიოგრაფიული რომანი, რომელსაც მე შემდეგ გადაცემაზე წამოვიღებ. გვაქვს ქართული თარგმანი პირდაპირ იაპონიიდან, თუმცა მე არ ვფიქრობ, რომ ჯერ ოქროს ტაძარი უნდა წარგვედგინა და შემდეგ უკვე გადავსულიყავით მისი დასასრულისაკენ, ანუ მეორე წიგნისაკენ, რომელიც ჩვენ ქართულ ენაზე გვაქვს, არ კიდევ ერთი გვაქვს და იმაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. და მოკლედ ხდება ძალიან ცნობილი, იმდენად ცნობილი, რომ იგი მისი ბიოგრაფიის შემდეგ წერს, რომ სოფლიოში ყველაზე მეტად ცნობილიო აქამდე თუ ვინმე იყო, იყო სონის დამფუძნებელი იაპონელი და იმასიც კი გადაუსწრო. მისი მთავარი ცხოვრებისეული აზრი და გეგმა და მის უბრალოდ მისი იდეა იყო ის, რომ ყველაფერი რაც მშვენიერია ახალგაზრდობაშივე უნდა მოკვდეს, სანამ ის თქვათ დაბერდება, ფერი გაუა, გადასხვაფერდება. და ძალიან ახალგაზრდა, ძალიან ახალგაზრდა 45 წლის ასაკში წარმოუდგენელი გადაწყვეტილება მიიღო, მან აიღო ტოკიოს გარნიზონში, შეიჭრა ტოკიოს გარნიზონში, ყვედა იყვანა ჯარის უფროსი და მოუწოდა ამ პერიოდში უკვე მეორე მსოფლიო ომი, ვიცით რომ დასრულებული იყო, ამერიკის შეერთებული შტატები ბუზურგს უმაგრებდა, ასე რომ ვთქვათ, ეხმარებოდა იაპონიას და მოკლედ იმპერატორს მოუწოდა რომ მოკლედ დაბრუნებულიყო და მართლობა გაეგრძელებინა, თუმცა ეს ცხადია იყო დიდი აბსურდი და
რეალურად მეორე მსოფლიო ომის შემდეგ იუკი ომიშვილმა გახდათ პირველი ადამიანი, რომელმაც თავი მოიკლა სეპუკუთი, ეს ნიშნავს მუცლის გამოფატვა. Და ასე აღესრულა და რეალურად ეს იყო ძალიან დიდი სტრესი იაპონელებისთვის, სხვათაშორის მისი სიკვდილის შემდეგ არაერთმა იაპონელმა მოიკლა თავი, იმიტომ რომ ამ ადამიანმა თავი მოიკლა, ნუ ძალიან ბევრი მიჰყვა მის კვალს, როგორც ცნობილი საყვარელი ავტორის კვალს. Ესე დასრულდა მისი ცხოვრება, მოასწრო 20 რომანის დაწერა და 20 რომანი არის ერთმანეთზე უფრო პოპულარული და გადამს ძალიან ბევრი მოკლე მოთხრობა, ძალიან ბევრი პიესა, ძალიან ბევრი ფილმი გადაიღეს. ნაწარმოებებს დევს თან მისი ეს ფილოსოფია ცხოვრებისეული. აუცილებლად და პირველი წიგნი, რომელსაც და ამიტომ წამოვიღე ზუსტად მისი პირველი ფილოსოფიური ნაწარმოები, რომ შვენიერება უნდა გაქრეს, უნდა დასრულდეს და მოკდეს, ეს გახლავთ ოქროს ტაძარი. და ამ წიგნს საფუძვლად უდევს ნამდვილი ამბავი. 1950 წელს იაპონიაში ერთ-ერთ კიოტოს, კონკრეტულად კიოტოში, ერთმა შეშლილმა ბერმა გადაწყვიტა, რომ დაეწვა იქ მდებარე ფაქტურად სავიზიტო ბარათი, უდიდესი, ულამაზესი და უძვირფასესი ოქროს ტაძარი. Და დაწვა ბერმა, იგი გაასამართლეს და სასამართლოზე ის ამტკიცებდა, რომ მე არ შემეძლო მეყურებინა ამ ტაძრისთვის, იმიტომ რომ ის იყო იმდენად ლამაზი, რომ მე უბრალოდ ვერ ვუყურებდი მას. ცხადია, შესაბამისად დასაჯეს იქაური ბერი, თუმცა ეს ისტორია და ეს ამბავი შემდეგ იუკიო მიშიმამ აღწერა ოქროს ტაძარში. მან კონკრეტულად ჩვენ შემოგთავაზა მიძოგუტი, რომელიც გახლავთ ადგილობრივი მღვდელი. ადგილობრივი მღვდელი, რომელსაც თავის ბავშვობაში მამამისი უამბობს ოქროს ტაძრის შესახებ და მას ვერ არ აქვს ნანახი. იუკიო მიშიმა შესანიშნავად აღწერს თუ რა მოსდის თავად ამ მიძოგუტის, როცა იგი პირველად ნახავს ამ ტაძარს და როგორი გავლენის ქვეშ ექცევა. და გადის დღეები, იგი იზრდება, ყოველდღიურად უყურებს ამ ტაძარს, ყოველდღიურად უწევს იქ სიარული და როგორღაც ავტორი გვიხატავს, რომ მშვენიერების და სილამაზის ყურება ადამიანს კი არ აკეთილშობილებს პირიქით, უარეს გრძნობებს აღუძრავს, უფრო ცუდ ადამიანად აქცევს და იწყებს ყველაფრის განადგურებას, ყველა სილამაზის განადგურებას, როგორღაც რაც მის ირგვლივ არის. პირველ რიგში ეს გამოიხატება ძალიან მარტივი დეტალებით. მაგალითად, ეს ადამიანი უპირველეს ყოვლისა, პირველს რასაც ვთქვათ, ჩაიდენს, არის რომ თავის თანაკლასელ სკოლაში ძალიან ლამაზ, ესე იგი ხანჯლის ქარქაშს გაუფხაჭნის. შემდეგ უკვე მოზარდობის დროს ამერიკელი სამხედრო საქმეზებით მუცელზე ფეხით, შიშველ მუცელზე ფეხით გადაუვლის აი ტაძრის ეზოში მეძავს და ცდილობს რომ ყველაფერი გააფუჭოს და ეს ადამიანი, რომელიც სხვათაშორის ენაბლუა, ცდილობს რომ ისეთი მეგობრები აირჩიოს, ისეთი ადამიანები ამოერჩიოს სამეგობრებს, როგორღაც რომლებსაც რაღაც პრობლემა აქვთ კონკრეტული და მის ახლად შეძენილ მეგობარს სხვათაშორის სიარულის პრობლემა აქვს, რაღაც ფეხები, სიარულის პრობლემა აქვს და სწორედ ამიტომ გადაწყვეტს და ამ ორი ადამიანის დიალოგები ამ ტექსტში არის ყველაზე მნიშვნელოვანი მონაკვეთი, რომელიც აუცილებლად მკითხველმა უნდა წაიკითხოს და გააანალიზოს, თუ რა ხდება, რას ეხება მოქმედება და საერთოდ როგორ ვითარდება სიუჟეტი ამ წიგნში. რაზე არის რეალურად, ხო? მე არ მინდა რომ ბევრი ვისაუბრო თვითონ სიუჟეტის შესახებ, არ მინდა რომ წინასწარი ინტერესი დავაკარგვინო ჩვენ მკითხველს, თუმცა ძალიან მოკლედ ვიტყვი თუ რაზე ეს წიგნი. ვფიქრობ რომ ეს წიგნი არის ადამიანების კომპლექსებზე და იმ ბავშვობის დროინდელ დამღებზე, რაც ჩვენ ცხოვრებაში თუ არ ვუშველეთ დროულად, უფრო ანუ ცუდ ეფექტს იწვევს. ესე იგი მათ შორის ეს გახლავთ ჰეროსტრატეს კომპლექსზე, რომელიც ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თუ რას ნიშნავს. ეს ნიშნავს, როცა ჩვენი ცნობადობის, ჩვენი ესე იგი გავლენების დასამტკიცებლად და თავის გამოსარჩენად როგორღაც გვირჩევნია, რომ გავანადგუროთ ის მშვენიერება და ის სილამაზე, რაც ჩვენ ირგვლივ ვარ, რომ როგორღაც შევიდეთ ისტორიაში. ანუ ეს ყველა მთელი უბედურება, რაც კი შეიძლება ადამიანს დაემართოს, აი ამ კონკრეტულ ადამიანში დევს, ამ იაპონელ ბერში დევს და ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ წიგნის წაკითხვა არაერთი თვალსაზრისით. გარდა იმისა, რომ ძალიან ახლოს მიყვალთ იაპონურ კულტურასთან, მეორე არის სწორედ ის, რომ გაიაზრებთ რეალურად როგორ, ესე იგი, ვითარდებიან ადამიანები ბავშვობიდან, რა ახდენს მათზე გავლენას და როგორ შეიძლება ჩვენი მხრიდან შევაფასოთ, დავინახოთ და როგორღაც დავეხმაროთ კიდეც მსგავს ადამიანებს. ამიტომ იუკიო მიშიმას ოქროს ტაძარი ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და სახელოვანი წიგნი ამ იაპონელი ავტორის აუცილებლად წასაკითხი წიგნების სიაშია შესაყვანი.
დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გასაბუებულები. ხო, უბრალოდ მე დავფიქრდი ამ ჩვენი სამყაროების სხვადასხვა გვარობაზე, რომ იაპონური კულტურა რამდენად თვითგანადგურებისკენ არის შესაძლებელი. ხო, რამდენად განსხვავდება ჩვენი ასე ვთქვათ, სიცოცხლის მოყარე და ესეთი კულტურის. თუმცა ძალიან უცნაური ემთორი იაპონიაში არის კუნძული ოკინავა, სადაც ყველაზე მეტი 100 წელს გადაცილებული ადამიანი ცხოვრობს. მაგრამ არის ყველაზე რადიკალური შემთხვევა. ხო, აი რადიკალური ის არის რა მომენტია. სოფლის მასშტაბით, ამიტომ და სიცოცხლის ხანგრძლივობაც ერთ-ერთი ყველაზე რადიკალური. დიდი აქვს. რადიკალური მადლობა ნინა.